მე მინდა სიტყვა გადავცე და გადავიდეთ უშუალოდ იმ ნაწილთან, რომელიც ჩვენს ტრადიციულ, ესე იგი, ასე ვთქვათ, კულტურულ მემკვიდრეობას გვიჩვენებს. მე მინდა გადავცე სიტყვა შეიხ ნადერს და ჩვენს ასევე კიდევ ერთ სასულიერო წარმომადგენელს ფილ დიმიტრის, რომლებიც მოგილოცავენ და ამავედროულად მოახდენენ გარკვეულ იმიტაციას თუ თითოეულ ოჯახში, ეძიფტთა ოჯახებში, როგორ ტარდება კლოჭის დაჭრის პროცედურა. قال صلوات هذا تمامی مبارکتون کروچ سر سال برابر رزق عدلایی ساعت قوات باش می‌نمیم. خدا بکرم گرجستان و عدلایی رژیم برا گرجستان شین به ملت معزی که پیغام پیش داده چه برای سال و همیت همه مبارک و گرجستان شین به همدیگه دا رژیم. آمین. جماعت ازدیخانه کیشکی در هاتیم سر چالا سر سر هاتنه گلی خوش و برید هیجان از عیدا و کلوچا سر سال مبارک پیروز کم شیخ نادر ریبر جوات رحانیان در گرجستان مبارکی دا و باو شیخ اختیار مرگیجی مبارکی بده ازدیخانه ما اساجی میر تحسین بک میر ازدیخانه سلاو خوا رادشینه و عیدا و هموشتا مبارک پیروز بکن کلوچا و سر سال مبارک پیروز به ناجی شیخ نادر و کلوچ کرگه کی جانجی ته پاتنه سر ساله گریدای رژینا بهار وایه و خلاص بونا سالا چویی و دست سالا تازه عیدا و همه مبارک پیروز کرم کسی سارا خطا جودن سارا خطا جود بلا زمان برچکی ترجمه بکه. მოგესალმებით. ეზიდთა ერთ-ერთი დღესასწაულია კლოჭა სარე სალები, რომელიც გაზაფხულის დადგომას, ბუნების გაღვიძებას, მიწათმოქმედებას და მესაქონლეობას უკავშირდება. კლოჭა სარე სალე ითარგმნება როგორც ახალი წლის პასკა და ეს დღესასწაული აღმოსავლური იულიანური კალენდრის მიხედვით მარტის თვის პირველ ოთხშაბათს აღინიშნება. კლოჭის დღესასწაულზე ეზიდები ერთ დიდ ნამცხვარს კლოჭს და ბევრ პატარა ქადას აცხობენ. კლოჭისთვის მოძველილ ცომში სასახლის მწირს ათავსებენ, რის მერე ცომს ფურნეში დევს. მეორე დღის დილას ოჯახის წევრები ნამცხვრის გარშემო იდრიბებიან და ოჯახის უფროსი ღვთის ხსენების შემდეგ ნამცხვარს შუაში ორად წყობს და ამას ხატა ჯოდს უთვნის კვალს უწოდებს. შემდეგ ერთ მხარეზე ანგელოზებსა და წმინდანების სახელზე შვიდ ნაჭრად შვით. მაგალითად, თავს მერე დივანე, შვიდი ანგელოზი, უდანე მალე ოჯახის მფარველი, მემე შვანი, გავანე ზარზანი, ხატუნა ფახრა, ქალებისა და ბავშვების მფარველი, შეშამსი, ზაფხული რია და ასე შემდეგ. მეორე მხარე ოჯახის წევრების სახელზე იჭრება. ითვლება, რომ ვისაც მძივი წილა სთება, მასზე იქნება დამოკიდებული წელი. ყველას გილოცავ დღევანდელ დღესასწაულს. და ბოლოს ძვირფასო მეგობრებო, თითოეულ თქვენგანს მოვულოცო, როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა, ეზიდების დღესასწაული, ეს არის საქართველოში მცხოვრები ყველა ადამიანების დღესასწაული და ჩვენ ყოველთვის ვიყავით მზად გავუზიაროთ სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფ საქართველოს მოქალაქეებს ჩვენი სიმდიდრე და ალბათ ამიტომაც ეს ერთ-ერთი მიზანია ჩვენი აქ აღმოჩენის. მე მინდა მადლობა გადაუხადო ერაყის რესპუბლიკის ელჩს საქართველოში, მისი მხარდაჭერის გამო მე მინდა მას უშუალოდ დიდი მადლობა გადაუხადო. ასევე მე მინდა გადაუხადო მადლობა ბატონ ზაალ სამადაშვილს, რომელიც ყოველთვის ჩვენს გვერდით დგას და ჩვენ ამ მხარდაჭერას ვგრძნობთ. მე მინდა გადავუხადოთ მადლობა თითოეულ თქვენგანს, ვინც დღეს აქ მობრძანდას და ჩვენთან ერთად იზიარებს ამ დღესასწაულს. შეიძლება ვიღაცის სახელი მე გამომრჩეს, მაგრამ ის ვინც ჩვენ გვიცნობს, ჩვენს თემს იცნობს და მე უშუალოდ იცის, რომ თითოეული თქვენგანი არის ჩვენი მეგობარი და ჩვენ ამ მეგობრობას ძალიან ვაფასებთ. დიდი მადლობა და ჩვენ შეიძლება თამამად ჩავთვალოთ, რომ საქართველოში კულტურის დღეები ითვლება ამ გამოფენით გახსნილი. დიდი მადლობა.